ქორეოგრაფი ტაკაკო სუზუკი მოცეკვავეებს ეცებს და ასევე კომპოზიტორი და მუსიკოსი მატიას მულერი კი სამ მუსიკოს ეცებს, როგორც აღნიშნეთ, დიდი ძიებაა გამოცხადებული. უფრო დეტალურად ამის შესახებ ჩვენ შეგვიძლია გავესაუბროთ სალომე ჯას, რომელიც გახლავთ აღნიშნული პროექტის კურატორი და რეჟისორი. გთხოვთ სტუდიაში. ან დედუქციური მეთოდი ჩავთოთ. კი ბატონო. გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მოდით მოგვიყევით ამ პროექტის შესახებ, რომლის ფარგლებშიც აღნიშნული შერჩევრაც მარი თქვა საუბრის დასაწყისში მოხდება. ამ პროექტზე მე თანამშრომლობ ჟურნალ ინდიგოსთან და ჩანაფიქრეს ის, რომ გავაკეთოთ ხოვნის ძიებათა სერია, რომლის სამუშაო სათაური ამ ეტაპზე არის სხეულის მისტერიები. და ამ ხოვნის ძიებათა სერიის ერთ-ერთი ნაწილი არის თანამედროვე ცეკვის პერფორმანსი, რომლისთვისაც თანამშრომლობთ გერმანელ, ანუ ბერლინელ ქორეოგრაფ ტაკაკო სუზუკისთან, რომელიც სამუშაოდ იაპონელია. ეს გახლავთ ქალბატონი, რომელიც ბოლო 20 წელია მუშაობს საშავალიცის დასში, როგორც მოცეკვავე და ქორეოგრაფი. და მას შემოგთავაზა კომპოზიტორი, ტრომბონის სპეციალისტი მატიას მიულერი, რომელიც ასევე ჩამოდის და შეარჩევს ქართულ მუსიკოსებს, ერთად იმათ, ვინც სპეციალისტება ტრადიციული მუსიკის შესრულებაზე. არიან ძალიან წარმატებული არტისტები, მე მაგალითად არ ვიყავი კარგად ამ დარგში გარკვეული და გუშინ ინტერნეტის საშუალებით მოვიდა მათზე ინფორმაცია და ძალიან ნახვთოვანი. სალომე, საინტერესოა, რა კრიტერიუმებით შეირჩევიან მოცეკვავეები და ასევე მუსიკოსები? განაცხადში წერიან, რომ მონაწილეები უნდა იყვნენ მზად სიახლეებისა და ექსპერიმენტებისთვის. თავისთავად. ამასთან ერთად კიდევ რა არის საჭირო? ესეთ ძირთად ინტერესი არის მაინც ან როგორც აღნიშნეთ ტრადიციული მუსიკის, ასევე ტრადიციული ცეკვის შემსრულებლების მიმართ, თუმცა ცეკვის ხოლმე უფრო ღია ვართ სხვადასხვა ადამიანებისთვის. და ტაკაკოს ჩანაფიქრეს ასე ვთქვათ, რომ ეს ელემენტები, ტრადიციული ცეკვის ელემენტები გამოიყენოს ახალი თანამედროვე დადგმისთვის და ამიტომაც ძველის და ახლის სინთეზი იქნება. აი, ასე ვთქვათ, სინთეზი, აი ნახოთ ჯერ მუშაობის პროცესია, თუმცა მას სურს, რომ ქართული კულტურიდან გამოვიდეს და ქართული ხელოვნებიდან და გამოსტილებიდან. ჩვენს ხონის ძიებათა სერიის მისი ჩვენი მთავარი ფოკუსი არის, რომ ვაჩვენოთ სხეულის თავისუფალი გამოხატვის მაგალითები ქართულ ხელოვნებაში. იქნება ეს სახვითი ხელოვნება, ვიზუალური ხელოვნება, ლიტერატურა და პოეზია და ასევე ცეკვა თავისთავად. ცოტა შორს რომ გავიხედოთ, რა მომავალი ექნება პროექტს და თავად იმ პერფორმანსერებს, ვინც მიიღებს მონაწილეობას ამ პროექტში. ეს პროექტი არის უკვე ნაწილი ქართულ-გერმანული მეგობრობის წლისა, რომელიც მიმდინარე წელია და გვაქვს კულტურის სამინისტროს მხარდაჭერა და ასევე გოეთეს ინსტიტუტის საერთაშორისო კოპროდუქციის ფონდის მხარდაჭერა, რომ ეს პროექტი შემდეგ წავიდეს გერმანიაში. ანუ ეს ჯერ შესრულდება თბილისში და შემდეგ გერმანიაში. Да. Заинтересовала, დარწმუნებული ვარ, რომ ტაკაკო სუზუკი და მატიას მულერი უკვე გაეცნენ ქართულ კულტურას. Ну, в любом случае, им мамот. Да, им имართულებას, რომელიც მათ ამ შემთხვევაში აინტერესებს, თქვენ გაქვთ აუ სავარაუდოდ მათთან კონტაქტი. Хом ვერ გეტყოდით რა მოხიბლა ისინი განსაკუთრებით, იმიტომ რომ ხშირად მსმენია სხვადასხვა არტისტებისგან, რომ ქართული კულტურა მათთვის ძალიან ეგზოტიკურია და აღაფრთოვანებს თქოსი, აი, თუნდაც საკრავები. მათი დამოკიდებულება როგორია? ვერ ვიტყვი ექსოტიკას, ვერ ვიტყვი, მაგალითად ტაკაკო იყო თბილისში 2 წლის წინ, როდესაც საშავალიცის პერფორმანსი შესრულდა გიფტის ფარგლებში და მაშინ ძალიან დაინტერესდა ამ კულტურით და რაღაცნაირად ჩემი ინტერესიც რაც არის და ხო ძალიან ემთხვევა ჩვენი ხედვები, ძალიან კარგი სამუშაო, საინტერესო სამუშაო მასალა არის ამ ქვეყანაში და ძალიან ბევრი რაღაც რაც გამოუკვლელია და თავისთავად დღეს ხშირად როგორც გვესმის ქართული ტრადიცია, ეს ძალიან ცალსახა არის და ჩვენ გვინდა რომ ეს ტრადიცია ცოტა სხვა და კულტურა ცოტა სხვა კუთხით ვაჩვენოთ და გამოვიკვლიოთ. საინტერესოა, თუ არის უკვე ის ვენიუ შერჩეული, სადაც ჩატარდება შერჩევა და როდის მოხდება, თარიღი თუ არის ცნობილი? შერჩევა, ანუ შერჩევა იქნება პარასკევს და შაბათს და ამ ხრივ ჩვენ გვეხმარება კინოს და თეატრის ინსტიტუტი, გვითხობს ამისთვის დარბას. და ხო ეს იქნება ორ დღიან, თუმცა დაკაკა უკვე თბილისში არის გუშინდელიდან და ანუ უკვე ნახულობს მოცეკვავეებს, წერს ინტერვიუებს, ეცნობა ქაურ სიტუაციას ასე თქო. Да. Пирадат თქვენ მინდა მოგილოცოთ კიდევ ერთხელ, რადგან თქვენი ბოლო ნამუშევარი და ის ის მიზიდულობა ძალიან წარმატებული აღმოჩნდა, ეს მარტივად შეგვიძლია ვივარაუდოთ მისი საფესტივალო ცხოვრებიდან გამომდინარე. ბევრი ისაუბრეთ უკვე ამ ფილმის შესახებ და ძალიან ბევრი ინტერვიუ მიეცით, ამიტომ აღარ შეგაწუხეთ და სინოფსის აღარ მოყვენ, თან ქართულმა მაყურებელმა უკვე ნახა ფილმი. ცოტა სხვა თემაზე რომ გადავიდეთ,
მე მაინტერესებს ამჯერად საქართველოსი კინო დოკუმენტარისტიკის მხრივ რა ვითარება, რამდენად საინტერესო პროდუქტი იქნება და ხარისხიანი და რა გამოარჩევს მას ან პირიქით. ეს ხოლმე მე მყავს ერთი დისტრიბუტორი და რომელიც ამ ფილმებს ეძებს ხოლმე და აი რო ესმის რა თქვა აი ქართული ფილმი კეთდება მიდის და ნახულობს იმიტომ რომ აი იცის რომ საქართველოსთან ძალიან საინტერესო პროდუქცია მოდის დღეს და ნამდვილად შემიძლია ვთქვა რომ ბოლო აი 2 წლის თუნდაც განმავლობაში რამდენიმე ძალიან წარმატებული და კარგი დოკუმენტური ფილმი და ასე მხატვრულიც გაკეთდა დოკუმენტურზე ხას გაუსვა იმიტომ რომ მაინც ეს ჩემი სფეროა იყო რამდენ ანუ ითვაზე ანუ სინემა ძიღელზე ჩემი ფილმი თქვა ლაიფციგში იხლავაზე ანუ ბერლინალეზე ხო ქართული ფილმი იქნება დოკუმენტური ხატულთან ერთად და ანიმაციასთან ერთად. ამხრივ ძალიან საინტერესო პროცესი არის რაღაც ქართულ კინოსაც რაღაც ახალი ტალღა ამაზე ლაპარაკობენ ერთი ახალი ტალღა და ამ ფონზე მინდა აღნიშნო რომ ძალიან სამწუხარო დაფინანსება არა თუ იზრდება არამედ კლებულობს და ჩვენთვის როგორც დოკუმენტარისტებისთვის თითქმის შეუძლებელია ხარისხიანი პროდუქციის გაკეთება კოპროდუქციის გარეშე ანუ თქვა საზღვარგარეთთან თანხის მოძიების გარეშე არის თავისთავად ძალიან ნორმალური პროცესია მაგრამ ხანდახან ეს თანხა იმდენად დიდია ხოლმე საზღვარგარეთ რაც გვჭირდება რომ ჩვენ კარგავთ ფილმის ქართულობას ეროვნულობას აი ამ კინოცენტრის დაფინანსების და სახელმწიფოს მხარდაჭერის გარდა ალტერნატიული ფონდები თუ არსებობს ანუ საქართველოს გარკვეული ოფციები რის საქართველოსი არის საფუძველზეც ან თუნდაც საქართველოს ფარგლებს გარეთ დარწმუნებული ვარ თქვენ გიწევთ ამის ძიება თქვენ ხართ ამ პროცესში ჩართული თული სიტუაცია არის ყველგან ჩვენთან ნამდვილად რთული სიტუაცია არის სამწუხაროდ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა, საერთოდ ძალიან ცოტა თანხა არის ხელოვნების შექმნისთვის. არის თანხები ჩამოყვანისთვის, ვიღაცის და კონცერტის გამართვისთვის, როგორც ყველა მოიცით, მაგრამ არ არის თანხები ადგილობრივი პროდუქციის შექმნისთვის. კი, და ეს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენ ანუ კულტურა, ეს ექსპორტით შეგვიძლია ნამდვილად დღეს ეს არის კულტურა და ხელოვნების ნიმუშები. არის თქვა აჭარის რითი შეგვიძლიათ თავი მოვიწონოთ თავი მოწონებაზე არ არის ეს არის განვითარების ნაწილი ქვეყნის საზოგადოების განვითარების ნაწილი აი მაგალითად ძალიან სულელური მაგალითია მაგრამ Airbnb-ზე ვათვალიერებდი ბინებს ვეძებდი და მივხვდი რომ ძალიან დიდი პრობლემა გვაქვს ესთეტიკაში და გემოვნებაში და რაღაც დამოკიდებულებაში ნუ ძალიან კიჩისკენ მივდივართ ჯერ კიდევ ხელოვნება ნუ ეს ძალიან ესეც შეიძლება ძალიან პრიმიტიული რაღაცა მაგრამ ყოველდღიური სიბრალეა ეს ყველაფერი რითი ეს კამპინო ბაზისი სად არის არა არანაირად არ არის ძირეული ხელოვნება პრიორიტეტი არ არის ადგილობრივი პროდუქციის შექმნა ხელოვნებაში პრიორიტეტი არ არის ჩვენთვის თუმცა ამის სწავლება შეიძლება გარკვეული ასა კიდე ხო გულისხმობთ ის სკოლიდან სკოლებში არ არის თითქოს ისე აქტიურად მე ვთქვი სწავლება არ ამიტომ თან რამდენიც გამოცდილება არ არის ანუ ჩვენ ბავშვობიდანვე არ გვაქვს გამოცდილება ხელოვნებასთან ზეარების. რა თქმა უნდა, არის თქვა საბავშვო თეატრები, სადაც ძალიან საინტერესოა რომ ნახოთ რა ხდება, იქ ძალიან პათეტიკა არის, პატრიოტიზმი, რაღაც ხმლის ამოღება. მაგრამ შინა არსი არ აქვს ხოლმე ამ ნამუშევრებს. დიახ. ზღუჩეს საინტერესოა, რადგან რეჟისორებს თანდებით ძალიან ბევრი რეჟისორი ამთავრებს პრინციპში თეატრალურ უნივერსიტეტს და ნუ შემდეგ უკვე ვეღარ იღებენ ფილმებს, თუნდაც დაფინანსების გამო, თუნდაც სწავლების პროცესის გამო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უკმაყოფილოა. ოდესაც მოვაჯერი რომ გავიდეს გადასაღებ მოედანზე, ნუ ხვდებიან რომ ეს მისი საქმე არ არის. როგორ უნდა შეიცვალოს და რა მიდგომები არის საჭირო იმისთვის, რომ უკეთესი გახდეს სწავლების პროცესი? რა არის საჭირო ამისთვის? უცხოური გამოცდილება თუ ტექნიკა გვაქვს უბრალოდ შესაძენი და მეტი არაფერი იმისთვის, რომ ვასწავლოთ კამერა რა არის რეჟისორი? რა თქმა უნდა, ტექნიკა არ არის მთავარი. შეიძლება მობილური ტელეფონითაც გადაიღო ფილმი. საერთოდ ჩინაში ტექნოლოგია მეორე ხარისხოვან როლს თამაშობს ჩემი აზრით. რა ისიც ანუ ვინც წარმატებული რეჟისორია, ასე ვთქვათ, მათი დიდი ნაწილ საზღვარგარეთ აქვს მიღებული განათლება და ალბათ ეს არის რაღაცა ანალიზის საფუძველს იძლევა, რომ ვთქვათ, რომ უცხოური გამოცდილება და რომელიც ჯერდება ადგილობრივ გამოცდილებასთან მნიშვნელოვანი არის. არ ვიცი, ვერ ვეტყვი რა უნდა გაკეთდეს, ალბათ გამოცდილება, ანუ უცხოური საერთაშორისო უცხოურო საერთაშორისო გამოცდილების მიღება არის ძალიან მნიშვნელოვანი. როგორ არის საერთაშორისო გამოცდილება? მაგალითები რომ გითხრათ. ძალიან მოკლედ თუ არის. ძალიან დიდი პროცესი არის. ანუ შეიძლება თქვა ძალიან საინტერესო იდეა გქონდეს, ჩვენ თქვა რეჟისორ შეიძლება გქონდეს ძალიან ან სტუდენტს გქონდეს ძალიან კარგი იდეა, მაგრამ არის მთელი ინდუსტრია, რომელიც უნდა შეგვეძლოს რაღაცა ამ იდეის ჩამოყალიბება. რეალ აი ხო მოკლედ
მე სტუდენტებთან მქონდა შეხება და მათთვის რთული იყო რეალისტურად განსაზღვრა თუ რა შეუძლიათ და რა არ შეუძლიათ ეს რაღაც. იდეები ყოველას აქვს, მაგრამ რეალისტური ხედვა ზართულია ხოლმე ამის ჩამოყალიბება და კრიტიკულად შეხედვა და მე განვითარება და ისევ დაბრუნება თემასთან ეს შემდეგ. რადგან ვისაუბრეთ იდეაზე, თქვენ თუ გაქვთ იდეა ამ პროექტის შემდეგი ფილმისთვის და ძალიან ჩანასახში მაქვს იდეა. მაგრამ ვერ ვიტყვი ჯერ, არ იმიტომ ჯერ ძალიან ადრეული ეტაპი არ კი ჯერჯერობით რასაც მუშაობ, აი ეს ღონისძიება და სერია არის, რომელიც ჩემთვის სიახლე არ და ძალიან საინტერესო არის. თუმცა ვიმედოვნოთ, რომ ეს იდეა, როდესაც განხორციელდება, ჩვენ აუცილებლად გავაშვებთ, რომ თქვენი საინტერესო საყვარული არის. ვთქვათ და მადლობა რომ გვეწვიეთ, გისურვებთ წარმატებებს ჩვენანაშები. ძლია გადავიდეთ გაცემის შემდეგ ნაწილზე და ამჯერად ვიხილოთ მსოფლიოში მომხდარი ახალი ამბები ხელოვნებისა და მეცნიერების სფეროდან.